შარშენ ნოემბერსში სრულიად უკანონო თქნა დაკავებული უკრაინული კატარღა, რომელიც ახორჩირებდა შიდობიანი გავლის უფლებას საქართველოს ტერიტორიულ ზღრებში, რაც დაშობულია საქართველოს და საქართველოს კანონმდებლობით. ის ისინი დააკავეს, იმიტომ რომ ამ კატარღასე იყო სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ყოფილი ოფიცერი, ჩემ პრეზიდენტობის დროს მიხეილ ბატურინი და რატომღაც ჩათვალეს, რომ ამ კატარღას შეიძლება ყოფილიყავი მე. მაშ შემდეგ რაც ვერ აღმოაჩინეს, ესენი მაინც დააკავეს, დააパტიმრეს და პროკურატورا მათ თხოდა ბრალის აღიარებას გასწევისალაცოთ. თხოდა მას თავაზობდა პროცესუალურ გარიგებას. რადგანაც უკრაინელებმა და ბატურმა კატეგორიულად უარეთქეს, იმიტომ რომ ისინი იყვნენ უდანაშაულოები, ამის გამო 9 თვე ყავდა ციხეში და მხოლოდ მას შემდეგ რაც პრეზიდენტმა ზელენსკიმ თქვა და გააუქმა ორხრივის სამიტი საქართველოსთან და თქვა რომ არ ჩავიდო და არც ევროკავშირის მიერ მოწყობილ სამიტზე მაიასანდო Молდოვას პრეზიდენტმა თქვა რომ უკრაინელები არ ჩავიდოდნენ, ისიც არ ჩავიდოდა, ესე იგი სამიტი ეშლებოდათ. დღეს დილას ფარტხაფურთხით დილის 7 საათზე ეგრეთ წოდებულმა პრეზიდენტმა ზურაიშუმა შეიჭალა და გამოაგდეს გარეთ, მიუხედავად იმისა რომ მათ უარი თქვეს შეხვალების განცხადების დაწერაზე. უფრო მეტიც, შემთხვევით დღეს წიემათთან იყო ციხის უფრო შესული, თქო უკრაინელებსაც ალბეთ დაეწერათ განცხადება და ბატონი სტოევდენ და უკრაინელებმა თქვეს რომ არ დაતોევენ ბატონის ციხეში. და არავითარ შემთხვევაში არ დაწერენ თალკე განცხადებას, იმიტომ რომ არიან უკანონოდ დაკავებულები და არაფერი შესაძლებელი მათ არ ჭერთ. ისინი შეიჭალეს, კიდევ უფრო მეორემ მათი ხოვნის გარეშე ბატურინთან ერთად. ეს არის დასახურება პირველ რიგში პრეზიდენტის ზელენსკის და საერთაშორისო თანამეგობრობის. და ის როგორ სამარცხნოთაც მოიქცა საქართველოს ეგრეთწოდებული ხელისუფლება და სინამდვილეში უზურპატორები კიდევ ერთხელ დადასტურებს, რომ ესენი არიან ძროზე მოსაშორებლები. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ სირცხვილი აჭამეს ჩვენ ქვეყანას და შეელახეს მისი რეპუტაცია თავისი ამ არასოლიდური, უკანონო და ადამიანურ ნორმებში არ ჩამჯდარი საქციელით. და ამ ეგრეთწოდებულ პრეზიდენტებს და ამტკიცებს, რომ ჩოულები მორიგა მოლიჯი დაამტკიცეთ ჩოულები მანიონეტი და შესრულებელი ბატონის ესე იგი ივანიშვილის ყველა ბრძანების